გამარჯობა. ეთერშია გადაცემა აფხაზეთი სალომე ლემონჯავასა და ზურა თორიასთან ერთად. დღევანდელ გადაცემაში ნახავთ. გასული კვირის საინფორმაციო გამოშვება. კვირის თემა: ოკუპირებულ აფხაზეთში შექმნილი ეკონომიკური კრიზისი. Рубрикаში მიამბე აფხაზეთზე შეხვდებით კლინიკური მედიცინის სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტის ხელმძღვანელს აკადემიკოს ფრიდონ თოდუას. გასული კვირის მნიშვნელოვანი მოვლენების საინფორმაციო გამოშვება. გასულ კვირას აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის იუსტიციის დეპარტამენტსა და სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურიდიულ ფაკულტეტს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. მემორანდუმს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის იუსტიციის დეპარტამენტის თავმჯდომარემ იგორ კოპალიანმა და სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტის დეკანმა ვეფხია გვარამიამ მოაწერეს ხელი. Ახალი დოკუმენტი აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობასა და სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტს შორის 2013 წლის 15 ნოემბერს დადებული თანამშრომლობის შესახებ მემორანდუმის ფარგლებში გაფორმდა და მხარეებს შორის ურთიერთობების განვითარებას, ახალგაზრდა თაობის განათლებისადმი ხელშეწყობას, მაღალკვალიფიციური და კონკურენტუნარიანი კადრების მომზადებას ისახავს მიზნად. მნიშვნელოვანია ის, რომ ის პრაქტიკული ცოდნა და პრობლემები, რომელიც არის იუსტიციის დეპარტამენტში, სტუდენტების მიერ იქნება გაზიარებული, სათანადო დათვისებული, თეორიულად გადამუშავებული და პრაქტიკულად იქნება ნაყოფიერი. ანალოგიური ხელშეკრულებები ჩვენ გვაქვს თითქმის ყველა საჯარო სამსახურთან. იუსტიციის დეპარტამენტთან ამ ხელშეკრულების გაფორმება მნიშვნელოვანია იმდენად, რამდენადაც ეს არის უფრო ვიწრო იურიდიულ სფეროში თანამშრომლობა, ეს არის საქმის წარმოებიდან დაწყებული, გამპროექტის მომზადებით დამთავრებული, რომელშიც აქტიურად იქნება ალბათ გამართული ჩვენ შორის თანამშრომლობა. ამით სტუდენტებიც მიიღებენ ცოდნას და პრაქტიკულად უფრო რეალიზებული იქნება მათი საქმიანობა. იუსტიციის დეპარტამენტი იღებს ვალდებულებას, რომ სასწავლო პრაქტიკა გაიარონ იუსტიციის დეპარტამენტში. ამავდროულად ჩვენ მივიღოთ მონაწილეობა სილაბუსის პრაქტიკულ შემუშავებაში. გამომდინარე იქიდან, რომ აფხაზეთს ყოველთვის ყავდა წარჩინებული იურისტები, იყო ძალიან ძლიერი იურიდიული სკოლა. არ გვინდა რომ მოხდეს წყვეტა ახალ თაობასა და ძველ თაობას შორის, ამიტომაც ეს ნაბიჯი არის სწორედ ამისთვისაც გადადგმული, რომ იყოს ასთა გასცვლა, გამოცვლა, გავიზიაროთ ახალგაზრდების მოსაზრებები ამ კონფლიქტის დარეგულირებასთან დაკავშირებით, ამავდროულად გავიზიაროთ მათი მოსაზრებები თვითონ სტრუქტურულ ერთეულებთან დაკავშირებით. მოგეხსენებათ, რომ მიმდინარეობს აფხაზეთის მთავრობაში რეორგანიზაციები, დახვეწას ითხოვს რიგი სტრუქტურული ერთეულების საქმიანობა. აქედან გამომდინარე, ამ ღონისძიებებშიც მიიღებენ ისინი მონაწილეობას. სასწავლო პრაქტიკა იქნება ერთვიდან ალბათ ორ თვემდე. გაეცნობიან ზოგადად იუსტიციის დეპარტამენტის საქმიანობას პირველ ეტაპზე და მეორე ეტაპზე ჩაებმებიან იუსტიციის დეპარტამენტის საქმიანობაში. მემორანდუმის გაფორმებას აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი ვახტანგ ყოლბაია, სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის წარმომადგენლები და სასწავლებლის წარმატებული სტუდენტებიც ესწრებოდნენ. ეს დღე ჩვენი უნივერსიტეტისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან იურიდიულ ფაკულტეტსა და იუსტიციის დეპარტამენტ შორის გაფორმდა მემორანდუმი, რომლის საშუალებითაც ჩვენი იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტებს გვეძლევა საშუალება პრაქტიკული ცოდნა მივიღოთ და შესაბამისად ჩვენც როგორც იურისტები დავიხვეწებით. დღეს მოხდა აფხაზეთის მთავრობას და სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტს შორის მემორანდუმის გაფორმება, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული სტუდენტისათვის, ვინაიდან ჩვენ უშუალოდ შეგვეძლება მონაწილეობა მივიღოთ მთავრობის საქმიანობაში. ამასთან რესურსების გამოვლენაც მოხდება და პერსპექტივა გაჩნდება სტუდენტში და უფრო მეტი მოტივაცია სწავლისა, ვინაიდან ჩვენ თეორიული ცოდნით შეგვეძლება მივიღოთ მეტი პრაქტიკული განათლება. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლეს საბჭოში დედის დღესთან დაკავშირებით საზეიმო მიღება გაიმართა, რომელზეც საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისათვის ბრძოლებში დაღუპულთა დედები იყვნენ მიწვეულნი. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარემ გია გვაზავამ და დეპუტატებმა შვილმკვდარ დედებს დედის დღე მიულოცეს. მადლობა გადაუხადეს ღირსეული მამულიშვილების აღზრდისათვის და სიგელებიც გადასცეს. მადლობა, რომ ყურადღება მოგაქციეს ჩვენი შვილი, რომ დააფასეს, რომ ჩემი ბიჭის სახელი დაერქმევა ერთ-ერთ ქუჩას. ყველა დედას საქართველოსი
ულოცავ ამ დღესასწაულს. მხიარულად იყვნენ, ჯამრთელად იყვნენ, გახარებული იყვნენ თავისი შვილებით. თხოვს მთავრობას, ვისაც უჭერს საქართველოს დედებს, მშობლებს, უნდა მიაქციონ ყურადღება. ამაყებარ 23 წლის შვილი შევწირე ჩემს ქვეყანას. მადლობის მეტი არაფერი არ მეტყვის. მე უსურვობ ყველას ჯანმრთელობას და მშვიდობას. დანარჩენი ყველაფერი იქნება. ჩვენი შვილები რომ შეეწირნენ, აი იყოს ჩვენი ქვეყანა გამთლიანებული, ისევ როგორც ჩვენ ვეხუტებოდით ერთმანეთს, ჩვენ არ ვარჩევდით ერებს. აი ის რომ ენატრება. ჩვენ ტრადიცია დაგვაქვს სეული, რომ დედის დღე მიულოცოთ იმ ქალბატონებს, ვისი შვილებიც აფხაზეთის ტრაგედიას შეეწირნენ. ანუ თქვენ თვითონ ნახეთ, აი აირიან აქ ადამიანები, რომელთაც ოჯახის სამი წევრი ყავთ დაღუპული. ძალიან უხარიათ, როდესაც მათ ვიხსენებთ და როდესაც ახსოვთ მეომრები. მე მალობა მინდა უთხრა მთავრობას, დღემდელ საქართველოსი, რომელმაც ძალიან დიდი შემწეობა გაიღო ომში დაღუპულ ოჯახებისათვის. ის საზოგადოება, რომელიც ივიწყებს მებრძოლს, ის საზოგადოება შეიძლება ძალიან მალე თვითონაც გაქრეს. ამიტომ ჩვენ აუცილებლად უნდა გვახსოვდეს ეს ბიჭები, ეს ადამიანები, ვინც თავი შეწირა ჩვენი ქვეყნის, ჩვენი სამშობლოს ერთიანობას. ჩემთვის პირადად, როგორც აფხაზეთიდან დევნილისათვის უდიდესი პატივია მიმყოფებოდე იმ შეხვედრაზე, სადაც ეს არაჩვეულებრივი ქალბატონები იმყოფებიან. განსვიფრებული ვარ და ამაყი ვარ მათი იერით, მათი დამოკიდებულებით, ყველაფერი ამისადმი, არც ერთი სახეზე წუხილი, დარდი არ არის, თავაწეულები არიან, ამაყნი არიან, რომ ქვეყანას აღუზარდეს ასეთი შვილები. იოტის ოდენა პათეტიკა არ არის ჩემს ნათქვამში. თქვენ თვითონ ნახეთ, გადახედეთ, როგორი ატმოსფერო სუფევს. მოულოცავ მათ დედის დღეს, დღეგრძელობას უსურვებ, რამე თუ მათი შვილებისა და მეუღლეების სულებს სჭირდებათ მათი ძალიან დიდი ხნის სიცოცხლე და საქართველოსაც სჭირდება სამაგალითო, თუ როგორი ოჯახები არიან საქართველოში. და რაც ყველაზე მთავარია, ჩვენ რომ საქართველოს ხვალინდელი დღე, ტერიტორიები გაერთიანებული, გაბრწყინებული საქართველო რო ვიხილოთ, აუცილებელი პირობაა და უპირველესი პირობაა სამშობლოსათვის სიცოცხლე შეწირული ადამიანების სულების ხსოვნას მუდმივი პატივი მივაგოთ. თბილისში დადიანის ქუჩაზე ახლანდაშენებულ კორპუსში 132 დევნილ ოჯახს ბინები გადაეცა. გონიციება საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა, განსახლებისა და ტოლუთა მინისტრის ცოზარ სუბარი და ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი დიმიტრი ქუმსიშვილი ესწრებოდნენ. 2013 წლიდან მოყოლებული ჩვენ 11000 ოჯახზე მეც გადავეცით საცხოვრებელი სახლი და დაუკანონეთ საცხოვრებელი სახლი. ამ პოლიტიკას ჩვენ რა თქმა უნდა გავაგრძელებთ და შევეცდებით, რომ უახლოეს მომავალში დავასრულოთ სრულად ეს მიმართულება და დავაკმაყოფილოთ ჩვენ დევნილი მოსახლეობა. უკვე შარშან წლის ბოლოს გადავეცით გასაღებები, მაგრამ ნუ სანამ ავეჯი გადმოიტანეს, სანამ მოეწყვნენ და გათბობა ასე შემდეგ, დღეს უკვე ფაქტიურად ყველა ოთახი არის შევსებული და 130-მა ოჯახმა იზეიმა ახალ მოსახლეობა. ზუსტად აი ამ კორპუსის წინ შენდება ორი ახალი კორპუსი, სადაც 200 ოჯახი მიიღებს სექტემბერში ბინებს, თუმცა სექტემბრამდე არის კიდევ 300 ოჯახი, რომლებიც თბილისის ზღვაზე. მარტში 100 ბინა განაწილდება, 200 ბინა განაწილდება ივნისში და მთლიანობაში წლის განმავლობაში ამ კორპუსის გამოკლებით 600-მდე ოჯახი მიიღებს ბინას თბილისში. მთლიანობაში საქართველოში წელს ბინას მიიღებს დაახლოებით 2200 დევნილი, ამაში შედის სოფლის სახლის და ახლადაშენებული თუ რეაბილიტირებული კორპუსების და ეს პროგრამა გრძელდება და გაგრძელდება მომავალში. სამინისტრომ დადიანის ქუჩაზე არსებული ბინები მენაშენეებისგან საცხოვრებელი ფართების შესყიდვის პროექტის ფარგლებში შპს ლიტ ჯეო ინვესტისგან კონკურსის საფუძველზე შეიძინა. 132 ბინიდან 84 ერთოთახიანია, 24 ოროთახიანი და 24 სამოთახიანი. აქამდე ვიყავი ვარგეთლის მესამე მასივში. 3 მილიონამდე. ჯიხურში ცხოვრობდი მე, ჯიხური მქონდა ჩემი, იქ ცხოვრობდი და ოდა როგორ ახლა ამ თავრობამ რო გააკეთა, ეს დაუჯერებელია, მართლა კაი რაღაც გააკეთა. და ბევრი ყმაყოფილია ძალიან. ძალიან ვერ მაგალითად მე არ მგონია რომ ჩემი ბინა ეს. და კიდევ არ მჯერა, სამთლეში მართლა არ მჯერა. 20 წელი ველოდებოდი ბინის მიღებას. 24 წელია რაც ვცხოვრობ სასტუმრო კოლხეთში.
ერთი სიტყვით ძალიან ძნელი სათქმელია, ის ემოცია გამოხატო, რაც დღეს ხდება. დღევანდელ დღეს აი ამ ხალხთან ერთად და უფრო დიდი საზოგადოება არის კიდე, ვინც დღევანდელ დღეს გასაღები მიიღო ბინის, დაგვიბრუნდა ღირსება. ორი სამონტახიანი ბინა მოგცეს, უღრმესი მადლობა გვეთმისავდა, იმიტომ რომ ამდენი წლი 26 წელიწადია რომ არავის არ გავხსენები ვარ და 12 კვადრატულ მეტრში ვცხოვრობდით, 12 მეტრიან ოთახში 9 სული მთელი ოჯახი და მეტი ამაზე დიდი ვენი არაფერი არა რო გვეშენი ჭერი გა. დევნილი ოჯახებისთვის იპოთეკური სესხების დაფარვის პროექტის მეორე ეტაპი დასრულდა, რომლის ფარგლებშიც სამინისტრომ სესხი 23 დევნილ ოჯახს დაუფარა. ამის შესახებ საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა ტოლუთა და განსახლების მინისტრის მოადგილემ შოთა რეხვიაშვილმა განაცხადა. სამინისტრომ გაითვალისწინა იპოთეკური სესხის დაფარვის მსურველი დევნილი ოჯახების მოთხოვნა და პროექტის შემდგომში გაგრძელების შესახებ გადაწყვეტილება მიიღო. მიმდინარე წლის 1 მარტიდან დაიწყო პროექტის მესამე ეტაპი, რომელიც 31 მარტამდე გაგრძელდება. ამ ეტაპზე ფულადი დახმარება გაიცემა იმ დევნილ ოჯახებზე, რომლებსაც 2016 წლის 1 იანვრამდე იპოთეკური სესხით შეძენილი აქვს საცხოვრებელი სახლი და აღნიშნული წარმოადგენს ოჯახის ერთადერთ კერძო საკუთრებას. 2015 წელს ჩვენ ამ პროექტით მივიღეთ 410 განაცხადი და კომისიურად დადებითი გადაწყვეტილება იქნა მიღებული 59 ოჯახთან, რომელთა იპოთეკური სესხები იქნა დაფინანსებული. ეს არის ძალიან წარმატებული პროექტი და საკმაოდ ეფექტური პროექტი სახელმწიფოსთვის და გათვლილია ოჯახებზე, საშუალო ეკონომიკური მაჩვენებლის ოჯახებზე, რომლებიც არიან დასაქმებულნი და რომლებიც თავიანთი შრომით ახერხებენ საცხოვრებელი, საყოფაცხოვრებო პირობების გაუმჯობესებას. რადგან ჩავთვალეთ, რომ იყო წარმატებული პროექტი, 2015-ში გამოყოფილი იყო ბიუჯეტიდან 1 მილიონი ლარი და მივიღეთ გადაწყვეტილება 2016 წელს ეს პროექტი გაგვეგრძელებინა. მივიღეთ განაცხადები 2015 წლის ბოლოს, მივიღეთ 398 განაცხადი და კომისიურად დადებითი გადაწყვეტილება იქნა მიღებული 23 ოჯახთან. ანუ სრულად 20000 ლარის ფარგლებში დაგვრჩა საბიუჯეტო რეზერვი იმისთვის, რომ კიდევ დამატებით გამოვაცხადოთ ახალი განაცხადების მიღება, დავაანონსოთ. ეს იქნება 1 მარტიდან 31 მარტის ჩათვლით და კიდევ ერთხელ მინდა საზოგადოება იყოს საქმის კურსში ჩვენი ბენეფიციარები ამ კუთხით. ჩვენ ერთი ესეთი მიმართულება მინდა იცოდეთ, რომ ჭერი დაფინანსების არის 20000 ლარი და ამავე დროს კაცრად განსაზღვრული უნდა იყოს კრედიტის მიზნობრიობა, იპოთეკური სესხი უნდა იყოს მხოლოდ და მხოლოდ ბინის შეძენაზე გამიზნული. აფხაზეთის სულიერებისა და კულტურის ცენტრში დიმიტრი არაყიშვილის 153 წლისთავისადმი მიძღვნილი საღამო გაიმართა. ღონისძიებაზე დიმიტრი არაყიშვილის სახელობის სოხუმის სამუსიკო სკოლის პედაგოგებმა და მოსწავლეებმა კომპოზიტორის მიერ შექმნილი რომანსები შეასრულეს. ჩვენი სასწავლებელი, სოხუმის სამუსიკო სასწავლებელი ატარებს გამოჩენილი ქართველი კომპოზიტორის დიმიტრი არაყიშვილის სახელს. გავიხსენეთ ბატონი დიმიტრის მოღვაწეობა, მისი ბიოგრაფია და ასევე წარმოვაჩინეთ მისი რომანსები და ასევე ნაწყვეტი ოპერიდან თქმულება შოთა რუსთაველზე. ჩვენ ვეცდებით, რომ ყოველწლიურად ჩავატაროთ ესეთი ღონისძიება და უფრო მეტიც ალბათ კონკურსებსაც გამოვაცხადებთ. ის იყო ძალიან ნაყოფიერი კომპოზიტორი. მან სახელი გაითქვა როგორც ქართული ფოლკლორის ერთ-ერთმა ფუძემდებელმა. ბევრის თქმა შემიძლია მისი მუსიკის, ოპერის შესახებ, ასევე მისი ღვაწლის შესახებ რომანსებსა და სიმფონიურ მუსიკაში. რაც შეეხება დიმიტრი არაყიშვილის შეხებას აფხაზეთთან, ის იყო ერთ-ერთი პირველი, ვინც ხელი შეუწყო აფხაზური სიმღერისა და ზოგადად აფხაზური ხელოვნების განვითარებას. სასიამოვნო, რომ ასეთ ღონისძიებას
ვესწრები, რომელიც მიძღვნილია ბატონ დიმიტრი არაყიშვილის შემოქმედებისადმი და მისი ეძღვნება მის დაბადების დღეს და რაღაც სიმბოლურიც არის, ხო, სწორედ სოხუმის მუსიკალურ სკოლას ეწოდა მისი სახელი. ცხოვრების უკუღმართობის გამო ისიც მშობლიო მიწას მოწყვეტილი იყო თითქმის საუკუნის ნახევარი. იგი დაიბადა ვლადიკავკაზში, მაგრამ მისთვის მთავარი იყო სამშობლო და მისი კულტურის აღორძინება და აყვავება. საღამო აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობისა და საპატრიარქოს მხარდაჭერით გაიმართა. წუხელ სიზმარი ვნახე, ანუ ისევ აფხაზეთი. ასე ეწოდებოდა ლიტერატურულ საღამოს, რომელიც ოკუპაციის დღესთან დაკავშირებით იარქანიას სახელობის არტ გალერეაში გაიმართა. საღამო აფხაზეთის სულიერებისა და კულტურის ცენტრისა და თბილისის წმინდა ალექსანდრე ნეველის სახელობის ტაძართან არსებული ჯგუფ ტალანტის ორგანიზებით გაიმართა. ნებისმიერი საკითხი, რაც ეხება აფხაზეთს, ჩვენთვის ძალზე მნიშვნელოვანია და მნიშვნელოვანია ეს გარემოება, რომ დღეს ამ საკითხების განხილვაში, ანუ სამშობლოს მონატრება, დაბრუნების სიხარული და ამ შემდეგ მონაწილეობენ ბავშვები. ბავშვები, რომელთაც აფხაზეთი არ უნახიათ. და სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ბავშვებს უყვარდეთ თავიანთი სამშობლო, გამოხატონ თავიანთი სიყვარული სიმღერით, გამოხატონ ლექსით, მონატრებით, მთელი წლის განმავლობაში და ეგ იგი სხვა ღონისძიების, რომლებიც აფხაზსა და ქართველთა ერთობას, ჩვენი აფხაზეთში დაბრუნებას და ჩვენს ურთიერთსიყვარულს ეხება. ფიქრობ, რომ უნდა ტარდებოდეს საქართველოში ასეთი მსგავსი ღონისძიებები იმისათვის, რომ მოხდეს უფრო ახალგაზრდების მოტივირება, ასევე სხვადასხვა ჩართულობა დღევანდელ ახალგაზრდობას ყოველთვის უნდა ახსოვდეს, თუ რა დიდი ტკივილია ჩვენთვის აფხაზეთი. ძალიან დიდი სურვილი მექნება იმის, რომ მომავალშიც მივიღო ასეთ ღონისძიებებში მონაწილეობა. ამ ჯგუფს დიდ თანადგომას უწევს ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ბიძინა გუნია, რადგანაც ჯგუფი ზოგადად ნიჭიერი ბავშვების გამოვლენას ემსახურება. ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ამ ბავშვებისთვის გავს საღამოების მოწყობა სწორედ მათ ნიჭისთვის ხელშეწყობა იქნებოდა და ვითავეთ ამ ღონისძიებების ორგანიზატორებმა. ბავშვები სხვადასხვა სკოლის მოსწავლეები არიან, ისინი ერთმანეთს დაუმეგობრდნენ და ერთად კიდევ ბევრი ღონისძიება გვაქვს დაგეგმილი. ჯგუფი ტალანტი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვა-კურთხევით 2014 წელს შეიქმნა. მისი მიზანია ნიჭიერი ადამიანების გამოვლენა, მათი საქმიანობის ხელშეწყობა და მრევლის დასაქმება. კვირის თემა. ოკუპირებულ აფხაზეთში შექმნილ ეკონომიკურ კრიზისზე აფხაზური და რუსული მედიაც ალაპარაკდა. უფრო ვრცლად ჩვენ სიუჟეტში. აფხაზეთში ენერგეტიკული კომუნიზმის ეპოქა დასრულდა. ამ სათაურით ცნობილი ჟურნალისტის ანტონ კრივენიუკის სტატიას აქვეყნებს აფხაზური რესპუბლიკის საზოგადოებრივი ინფორმაციული პორტალი. შექმნილი ენერგეტიკული კრიზისი მიუთითებს იმ პრობლემებზე, რომელთა მასშტაბი ოკუპირებულ აფხაზეთში გაცილებით უფრო დიდია, ვინემ საკუთრივ ენერგეტიკის პრობლემები.
ენერგეტიკასთან მიმართებაში ყველაფერი გასაგებია, წერს ჟურნალისტი და სტატიაში იმ მიზეზებზე საუბრობს, რის გამოც აფხაზეთის ენერგეტიკა ცუდ დღეში აღმოჩნდა. Ბოლო 20 წლის მანძილზე ინფრასტრუქტურა გაუარესდა, ერთის მხრივ იმიტომ, რომ შუქი მოსახლეობას ოკუპირებულ აფხაზეთში უფასოდ მიეწოდებოდა, ხოლო მეორე მხრივ მოხმარებულმა ელექტროენერგიის რაოდენობამ ბევრად უფრო გადააჭარბა საბჭოთა დროს მოხმარებულ ელექტროენერგიას. არანაირი ალტერნატიული წყარო არ იქნა მოძიებული, თავი მხრივ ელექტროენერგიის საფასურის დაბალმა ფასმამ და გადაუხდელობამ მოსპო ელექტროენერგიის დაზოგვის კულტურა, აღნიშნავს ჟურნალისტი. Თეორიულად 10-15 წელი იყო იმისთვის, რომ ნაწილობრივ მაინც მოხსნილიყო ტოტალური დამოკიდებულება ენგურჰესზე, როგორც საქართველოში მოიქცნენ, სადაც ენგურის ჰიდროელექტროსადგური არის მნიშვნელოვანი, მაგრამ არა უალტერნატივო ელექტროენერგიის მიმწოდებელი, განმარტავს ჟურნალისტი. მისივე თქმით, აფხაზეთში მოხდა პირიქით. ომის შემდგომ, როცა ხელისუფლება ვერ ამყარებდა წესრიგს, მოროდიორებმა დაშალეს ენერგეტიკის სისტემა. ქართული მხარეც მიიჩნევს, რომ მართლაც უნდა დამთავრდეს ენერგეტიკული კომუნიზმის ეპოქა. ძალიან ძიმე სიტუაციაა და ეს ვითარება, როგორც ჩანს, ალბათ კიდევ უფრო გაუარესდება. ეგ დიდი ეკონომიკა არ არსებობს, მაგრამ რაც არსებობს, აი თუნდაც ეს ტურისტული ინფრასტრუქტურა ავიღოთ, აი ამისთვისაც მე მგონი არ ეყოფათ ელექტროენერგია. მაგრამ აქ ერთი გარემოებაც არის გასათვალისწინებელი, რომ ამ ელექტროენერგიის ძალიან დიდი ნაწილი მიაქვს სამხედრო ნაწილებს, ანუ საოკუპაციო ჯარებს, რომლებიც ძგანან. ამიტომ აქ მათ აქვთ ძალიან კარგი გამოსავალი, რომ ესენი წავიდნენ იქიდან და მერე ეს დარჩენილი ელექტროენერგია მათ ალბათ გარკვეულწილად ეყოფათ, მაგრამ მოგეხსენებათ, ეს მათზე არ არის დამოკიდებული. ესენი ყოველ შემთხვევაში ახლო მომავალში ამ სამხედრო ნაწილებს არ გაიყვანენ, ვერ გაიყვანენ. მაგრამ ჩვენ სულაც არ ვართ ვალდებული, რომ რუსებს, ოკუპანტები ვამარაგოთ ელექტროენერგიით. საერთოდ ეს საკითხი ძალიან სერიოზული პოლიტიკური საკითხიც არის ამავე დროს. ჩვენ წლების განმავლობაში ამ ოკუპანტებს ვამარაგებდით თითქმის უფასო ელექტროენერგიით, რაც უნდა დამთავრდეს ყველა შემთხვევაში. და ეს რეაბილიტაცია ენგურჰესისა ალბათ ისეთნაირად უნდა მოხდეს, ისეთნაირად, რომ აი ეს ვაკხანალია შეწყდეს. თქვენ წარმოიდგინეთ, 4 კაპიკი რუსული დღევანდელი რუბლი რა არის და მისი 4 კაპიკი კიდევ რა იქნება და იმასაც რო არიხდია. რა თქმა უნდა, ეს უნდა დამთავრდეს. კიდევ ერთი საკითხია, ეხლა საუბარია, რომ ელექტროენერგიის მოხმარება უკვე თითქმის აჭარბებს აი საბჭოთა პერიოდს. საიდან? არაფერი იქ არ მუშაობს. მოსახლეობა განახევრებულია, კი არა, მესამედია იქ, რაც მანამდე არსებობდა და სად მიდის ეს ელექტროენერგია? აქ იბადება კითხვა და პასუხიც ამავე დროს უცებ ჩნდება იმისა, რომ ეს არის ალბათ ძალიან დიდი კორუფციის წყარო. სულ რამდენიმე ხნის წინ აფხაზური სააგენტო სპუტნიკი იუწყებოდა, რომ თუ აფხაზეთში ენერგომოხმარების საკითხები არ მოწესრიგდება, რაც მრიცხველების დაყენებას და გადასახადების ამოღებას გულისხმობს, აფხაზეთის შესაძლოა ელექტროენერგიის გარეშე დარჩეს. საქართველოს ენერგეტიკის სამინისტროშიც აფხაზეთში შექმნილი ენერგეტიკული კრიზისის შეფასებისას არ გამორიცხავდნენ იმის საშიშროებას, რომ შესაძლოა აფხაზეთისთვის თბილის ელექტროენერგია ვერ მიეწოდებინა. ამჯერად სამინისტროში განგვიცხადეს, რომ მისი პოლიტიკური მნიშვნელობიდან გამომდინარე ამ ეტაპზე საკითხი დადებითად მოგვარდა და ოკუპირებულ აფხაზეთში ელექტროენერგიის მიწოდებაზე შეზღუდვები მოიხსნა. საქართველოს მთავრობის მხრიდან იყო კეთილინება, რომ დამატებითი მოცულობების წამოღება მოხდეს რუსეთიდან და გარკვეულ შეღავათიან ფასებით მოხდება ელექტროენერგიის შესყიდვა და ამით შეივსება მათი ის დეფიციტები, რომელსაც განიცდიან ენგურში წყლის არარსებობის გამო. ბიუჯეტის ნებისმიერი ლარი მნიშვნელოვანია, მაგრამ ამ შემთხვევაში გამომდინარე საკითხის პოლიტიკური მნიშვნელობიდან, გამომდინარე იქიდან, რომ რეალურად ეს ძალიან წყალმცირე წელიწადი იყო ენგურისთვის და არ აღმოჩნდა საკმარისი რაოდენობის წყლის რესურსები იმისთვის, რომ მოგვემარაგებინა ენგურიდან, რაც იწოდა მათ გრაფიკებში შადგომას და შეიძლება საერთოდ რამოდენიმე კვირიანი გათიშვაც გამოეწვია აფხაზეთის, ჩვენთვის ეს მიუღებელია, იმიტომ რომ ჩვენ მათ განვიხილოთ როგორც ჩვენს ერთიან ნაწილს. უკრაინელი ჟურნალისტის ზემოთ აღნიშნულ სტატიაში შექმნილ ენერგეტიკულ კრიზისში თავიდან ბოლომდე პასუხისმგებლობას აფხაზურ ხელისუფლებას აკისრებს, მთლიანად სისტემის ხელმძღვანელობას, რომელიც იყო ქვეყანაში ათწლეულების განმავლობაში.
აუცილებელი რეფორმების გაუტარებლობამ ხელისუფლებისთვის უაზრო და ტოტალურმა ბრძოლამ აფხაზეთი განვითარებას ჩამოაშორა. Ახალი ხელისუფლებაც ამ გზით მიდის, რაც ნიშნავს იმას, რომ მოსალოდნელია ახალი კრიზისი და უამრავი პრობლემები, აღნიშნავს სტატიის ავტორი. ენერგეტიკული კრიზისი მაჩვენებელია სამომავლოდ კოლოსალური პრობლემების ზრდისა აფხაზეთში. ეს არის ინფრასტრუქტურის მოსპობა და არა მარტო ენერგეტიკაში, არამედ ეს ეხება გზებს, ხიდებს, კანალიზაციას, წყალგაყვანილობის სისტემებს. თვალწინ ინგრევა ყველაფერი. Ситуациас нацилобри аумджобесებს რუსეთის საინვესტიციო პროგრამა, რომელიც აფინანსებს მუნიციპალური კომუნალური ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციას. Მაგრამ ეს ფული სხვაში წვეთია, რაც გლობალურ პრობლემებს ვერ აგვარებს. Ситуация ასეთია, აფხაზეთი უახლოვდება ინფრასტრუქტურულ კოლაფს. Ასეთ ანალიზს აკეთებს ცნობილი ჟურნალისტი ანტონ კრევენიუკი და უახლოეს მომავალში პოლიტიკური მხელვარების დაწყებას არ გამორიცხავს. Კიდევ უფრო საინტერესოა ცნობილი რუსი ექსპერტის ანდრეი ეპიფანცევის მოსაზრებები ოკუპირებულ აფხაზეთში შექმნილ ეკონომიკურ კრიზისთან დაკავშირებით. მისი თქმითაც ახლა აფხაზეთი ტოტალურ ჩიხშია და ყველაფერი ნელ-ნელა იქით მიდის, რის შესახებაც უკვე არაერთი წელია ვსაუბრობდი. იგი შეუმდგარია მთელი რიგი მიზეზების გამო და უპირველესად ეკონომიკურად, დაზიანდა ეპიფანცევი. Მისივე განმარტებით პრაქტიკული თვალსაზრისით ეს უკვე გადაიზარდა ტოტალურ ინფრასტრუქტურულ კოლაფსში, რომლის ნაწილს წარმოადგენს ენერგეტიკული ინფრასტრუქტურა. შექმნილ ვითარებაში აფხაზეთში ისმის კითხვა, რა გავაკეთოთ? აფხაზურ საზოგადოებას კი მასზე ერთი პასუხი აქვს: ფული რუსეთმა უნდა მოგცეს. აბა რა, ვალებს ყველა ქვეყნებს ჩამოაწერენ ხოლმე, ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთს ყველაფერს უშენებენ, გასადენის გაუყვანის უფასოდ. რუსეთს ხომ ჭირდება ბაზა ნატოსთან დასაპირისპირებლად. ამიტომაც იხადოს ფული, ასე ახმოვანებს რუსი ექსპერტი აფხაზური მხარის ფიქრებსა და მოთხოვნებს. ეპიფანცევის აზრით რუსეთისთვის ეს სულ ცოტა ხანში მორიგ დილემაში გადაიზრდება. აუცილებელი გახდება არა უბრალოდ შეინახოს რუსეთის ბიუჯეტის ხარჯზე მცხოვრები პარაზიტი აფხაზური სახელმწიფო, არამედ თავიდან აშენოს მისი დანგრეული ინფრასტრუქტურა, ამბობს რუსი ექსპერტი. ნავთობის მაღალი ფასის პირობებში პასუხი გასაგები იქნებოდა, რა თქმა უნდა ავაშენებთ, მაგრამ ახლა სიტუაცია სხვაგვარია. ფული არ არის და კიდევ დიდხანს არ იქნება. განმარტავს ეპიფანცევი და მოვლენათა განვითარების ორ ძირითად ვარიანტს ხედავს. იმის გათვალისწინებით, რომ აფხაზეთი სირია და 10 მილიარდი რუბლი ინფრასტრუქტურის ნულიდან შენებისთვის რუსული ბიუჯეტისთვის კრიტიკულად არ გამოიყურება, მოსკოვის სამომავლო დაეთანხმება ამ ფულის გამოყოფას. გაუზრდის გადასახადებს საკუთარ მოქალაქეებს, გაზრდის ფასებს, კიდევ რამდენიმე წლით გაყინავს პენსიების დაგროვებით ნაწილს თავად რუსეთში. Თავარია აფხაზებს შეუნარჩუნდეთ შესაძლებლობა არაფერი აკეთონ და არ იხადონ ელექტროენერგიის გადასახადი, აღნიშნავს ექსპერტი. მეორე ვარიანტი, რაზეც ანდრეი ეპიფანცევი საუბრობს, არის ის, რომ ფულს არ გამოყოფენ და მაშინ აფხაზეთს კიდევ უფრო მეტი დეგრადაცია ელის. პოლიტიკური კრიზისები და სხვა სახალისო მოვლენები, რომლებიც ადრე თუ გვიან მიიყვანს რესპუბლიკას აუცილებლობამდე, დაიწყოს ვაჭრობა საკუთარი ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობით. ანუ შესთავაზოს მოსკოვსა და თბილისს, ფორმალურად შევიდეს ან ერთის, ან მეორის შემადგენლობაში. აფხაზების საქმეებში ჩაურევლობისა და ეგრეთ წოდებული რესპუბლიკის მსუყეკმაყოფაზე აყვანის არაჩვეულებრივი პირობებით. დაველოდოთ, დასძენს რუსი ექსპერტი. თბილისში მოვლენათა განვითარების სხვადასხვა სცენარს განიხილავენ. აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე გია გვაზავა სავარაუდოდ ეპიფანცევის მიერ შემოთავაზებული ხედვის პირველი ვარიანტით ელოდება მოვლენების განვითარებას. ის მოუწოდებს რუს პოლიტიკოსებს, კრემლს მოუწოდებს გარკვეული ნაბიჯებისკენ, რომ დიდხანს არ შეყოლდეთ, თორე შეიძლება მართლა დაიწყონ ზოგიერთმა საქართველოსთან გარკვეული, ესე იგი, თამაშები, შეიძლება ითქვას. მე ვფიქრობ, აი პირველი პუნქტი შეფასების, როდესაც იყო, როდესაც ის ლაპარაკობს ანდრეი ეპიფანცევი, რომ რუსეთი მაინც შეეცდება თუნდაც თავისი პენსიონერების პენსიების გაყინვის ხარჯზე და კიდე სხვა ხელფასების შეკავების ხარჯზე თავისი ხალხის, აფხაზეთს გაუწიოს დახმარება და ის თავის გვერდით იყოლიოს. ეს უფრო სავარაუდოა. ელიტა, რომელმაც სისხლით იშოვა მილიონები, ხო, ის ამას არ დათმობს. ხალხი, რა თქმა უნდა, ძალიან კარგად ხვდება რამოველიც, რომ მათელიც სრული ასიმილაცია გაკრობამდე. ამიტომ ისინი ძალიან კარგად ხვდებიან, რომ ერთადერთი გადარჩენა არის საქართველოსი ყოფნა, ამიტომ რომ ჩვენც მცირე ერი ვართ და როგორც იტყვიან, პრობლემები ერთი გვაქვს. ჩვენ ორივე ერთმანეთი უნდა გადავარჩინოთ. ამ სიტუაციის გამოყენება საჭირო გონივრულად. ახლა უნდა გადაიდგეს ალბათ გარკვეული ნაბიჯები და გადაიდგა კიდეც თუნდაც სავაჭრო ცენტრის გახსნა, სამთავრობო, ესე იგი, ზუგდიდში იცი თქვენ, რუხში. და რა თქმა უნდა, ჩვენ მიმზიდველი უნდა ვიყოთ. ამაზე ორი აზრი არ არსებობს. უმაღლესი საბჭოს დეპუტატის ჯემელ გამახარიას შეფასებით, რუსი ექსპერტი ხვდება, რომ არ შემდგარ აფხაზეთს როგორც დამოუკიდებელ სუბიექტს პერსპექტივა არ გააჩნია. ამის არანაირი
შანსი არ არის. Пирикит რეგიონი ეს ну ჩვენთვის ბუნებრივია ეს ავტონომიური რესპუბლიკა გახლავთ კატასტროფისკენ მიექანება. Მთელი ინფრასტრუქტურა არის აი განადგურების პირამდე მისული და იქ აი რამოელის ამ მოსახლეობას საუბარი არ არის ახლა იქ ტურისტების მიღებაზე და რაღაცის განვითარებაზე. აი იქ ვინც მაცხოვრებლები დღეს არიან ადამიანები აი მათ რაბედი მოელის აი ამაზე უნდა იზრუნოს ჩვენმა სახელმწიფომ, ვინაიდან ისინი ჩვენი მოქალაქეები არიან. ბატონი ეპიფანცევი საუბრობს იმაზე, რომ ძალიან მალე შეიძლება დადგეს ისეთი ჟამი, როდესაც აფხაზებს მოუწევთ ვაჭრობა თავიანთ ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობით. რადგანაც ის არის ეგრეთ წოდებული, ამ ვაჭრობიდან მე არ მგონია, რომ ბევრი რამე მოიგოს ამ ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობის პატრონმა. ამიტომ დღეს იქნება თუ ხვალ იქნება აფხაზეთის პრობლემა იქნება გადასაწყვეტი და რუსეთი მას როგორც ხედავთ ვერ უვლის, როდესაც მას მილიარდები ქონდა, მილიარდები ასეულობით მილიარდი დოლარი და ესე უწყვეტ ნაკადად მოედინებოდა ევროპიდან ეს ნავთო დოლარები ეგრეთ წოდებული, მაშინ არაფერი არ გაუკეთებია. აბსოლუტურად არაფერი არ გაუკეთებია. ერთი წარმოება რუსეთის სახელით იქ არამუშავებულა, ერთი დანგრეული სახლი არ აღუდგენიათ, არაფერი მაგათ არ გაუკეთებიათ. ერთადერთი იქ რაღაცა ხელფასებს და რაღაცა პენსიებს აძლევენ იქ რაღაც მინიმალურს. არაფერი არ გაუკეთებია. დღეს რისი გამკეთებელია, როდესაც ეკონომიკურ კრიზისშია, აი ამ კრიზისის ჭაობშია პირდაპირ ჩაფლული რუსეთი. და ბუნებრივია ის ვერაფერს ვერ გააკეთებს და არც აქვს მას გეგმაში რომ იქ რამე გააკეთოს, იმიტომ რომ მან ძალიან კარგად იცის დღეს ხვალ ზეკ მას იქიდან აუცილებლად წასვლა მოუწევს. აქედან გამომდინარე მე მაქვს ძალიან დიდი იმედი თვითონ აფხაზი ხალხის. ეს შეიძლება ახლა ცოტა დამაჯერებლად არ ჟღერდეს ვიღაცისთვის, მაგრამ აფხაზ ხალხს მოუწევთ ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მძიმე გადაწყვეტილების მიღება. დღეს იქნება თუ ხვალ იქნება. ძალიან მალე მივალთ იქამდე, როდესაც ისინი დადგებიან გადაწყვეტილების მიღების წინაშე. ჩვენთვის ბუნებრივია სასურველი იქნება, რომ მან ეს გადაწყვეტილება მიიღოს საქართველოს სასარგებლოდ, მაგრამ ამისათვის საქართველო უნდა იყოს თავის დონეზე ყველა თვალსაზრისით. ყველაფერი უნდა გააკეთდეს იმისათვის, რომ ეკონომიკურად საქართველო ბევრად უფრო მიმზიდველი იყოს ვიდრე რუსეთი. საქართველო იყოს დემოკრატიული ქვეყანა და საქართველო იყოს ჭიდრო დაკავშირებული ევროპასთან და ევროსტრუქტურებთან. მოგონებები აფხაზეთზე. კლინიკური მედიცინის სამეცნიერო კვლევით ინსტიტუტის ხელმძღვანელი, აკადემიკოსი ფრიდონ თოდუა რუბრიკაში მეამბე აფხაზეთზე. ბავშვობიდან მე ხშირად დავყავდი მშობლებს ხან სოხუმში, ხან გაგრაში, დარდადეკებზე.
და იქიდან დაიწყო ჩემი სიყვარული აფხაზეთის მიმართ, იმიტომ რომ ახლა რო ვადარებ აფხაზეთს და რომ ახსენდება იქ გაგრა და სხვა ეს ლესელიძე, კანთიადე, აქეთ აქეთ ყველაფერი ეს მახსენდება კარგად. და საზღვარგარეთ რო ვარ ახლა მე თითმის შემოვლილი მაქ თელ მსოფლიო. უკეთესი ადგილი არ არის, ულამაზესი ადგილია. პიცუნდასთან, ესე იგი, ვერ მოვა ვერც ერთი კურორტი. გაგრა, სულ სხვა ზღვა არის. სხვა. ეს შავი ზღვის სანაპირო ყველაზე საუკეთესო. რაც არის ეს რო შემოვიარო მთელი ეს პერიმეტრი, შავი ზღვის პერიმეტრი. ეს მონაკვეთი, მიუსერა, გაგრა, პიცუნდა, ლესელიძე, კანთიადი, ეს არის წარმოუდგენელი. ხანდახან ჩემ შვილიშვილებს რო უყვები და მაგ მე საბჭოთა აფხაზეთში გამოშვებულიო ასეთი ილუსტრაცია და ვანახებ ხო ასეთი არის ასეთი კუთხე ულამაზეს ი ჰაერი იყო სვანაერი ზეც სვანაერი იყო ყველაფერი იყო სვანაერი და კეთილი ხალხი იყო რაც თავარი იყო ყველა ჩემ მეგობარი იყო ყველა ახლობელი იყო ყველასთან მე მეგობრობდი პოპულარული ექიმი ვიყავ იმიტომ რომ კომპიუტერული ტომოგრაფიის ხელმძღვანელი და ყველა სჭირდებოდა ეს ახალი მეთოდი იყო ეს იყო რევოლუცია იყო მედიცინაში ამის შემოსვლა და ყველა სჭირდებოდა ყველა ხან დედა ყავდავად ხან თვითონ არ იყო კარგად ან ვიღაცა და როჩარო ჩამოვდიოდი ყველა ხდებოდა გავიცანე აი ამ ურთიერთობაში პოეტები მსახიობები შერად მეძახდნენ საავადმყოფო იყო მთავარი და კონსულტაციაზე მე ყოველთვის ათვიღავი მიხაროდა რო ახაც გავახსენდით მეთქე და დავდიოდი, უნდა გითხრათ რომ წმინვალი ექიმები იყვნენ. ბევრი მეგობრები იყო ჩემი, ბევრი ახლობლები. მე ქირურგიის ინსტიტუტში მუშაობდი ვიშნევსკის და ვიშნევსკის უყვარდა ეს იყო მაგისი, ну, როგორ გითხრათ, ყოველ წელიწადს იქ ისვენებდა. და ურთიერთობა გქონდა, მაგრამ ჩემთვის პიცუნდა დავიწყარი დღეებია, როცა მე ჩამოვდიოდი. მე ვერ მყავს დღესაც აფხაზი მეგობარი ჩვენთან ჩამოდიან ახლაც ძალიან ახლოს ვიცნობდი ბაგრაკიშვილს ძალიან ახლოს ვეყარებ ადლეებასთან ძალიან ახლოს სვანაერი პიროვნება იყო ვაშკაც პიროვნება იყო ძალიან ეცეთრა არის აი მე ასე ატომღაც ასე ჯერა ჩემ პირადად მე სარას არ მეთქვია მაგრამ ადლეება რო ყოფილიყო იქ ალკომის პირველი მდივანი ეს ტრაგედია არ მოხდებოდა იმდენად ის ფლობდა იმ სიტუაციას და დამოუკიდებელი იყო ძლიერი პოლიტიკოსი ეს მე ასე ვფიქრობ იმიტომ რომ ჩვენ ხშირად ქონდა შეხვედრები მოსკოვში რო ჩამოდიოდა ხდებოდი მე სოხუმში მაგის სტუმარებით ვიყავი ყოველთვის და მაქსიმალური ყურადღებით და ასე ვიყავი მაგრამ მე არასდროს არ მიგზნეა რაღაცა ასეთი ხო იცით სეპარატისტული რაღაცა განწყობა მე არ მიგზნია არავისგან. რაღაც ჩვენ დაუშვეს შეცდომა, რაღაც თვითონ აფხაზებმა დაუშვეს შეცდომა და ვიღაცამ ითამაშა ეს როლი, ვიღაცამ ასე განაპირობა და რომ არ უნდა მომხდარიყო, იმიტომ ბევრი ხალხი დაიღუპა როგორც აფხაზები და ისე მე საქართველოს ახალგაზრდობა გენოფონდი და ახლა უნდა ვიფიქროთ ყველამ რომ გამოვასწოროთ ის შეცდომები, რომელიც იყო დაშვებული, დრო უნდა მას ვეცეთ დრო ყველას ყველაფერს კურნავსო. მაგრამ მე მაინც მიხარია რომ ჩვენი მეგობრები ძმები ჩამოდიან და მოდიან ჩემთან და უკვე რაღაც თბილი დამოკიდებულება არის პრობლემები რო აქვთ ხო ის სამედიცინო ყოველთვის ჩვენ ზათავართ რაღაცნაირად დავეხმაროთ. ჩვენთან არის ქიმიოთერაპია, სხიური თერაპია, ხო იცით ეს დანადგარი ახალი რო ჩამოვიტანეთ და დღეს ეს რუსეთშიც არ არის ამ დონის დანადგარი და იცის ხალხმა გაიგო ეს ყველაფერი და ასე რომ ჩამოდიან პაციენტები მიხარია ძალიან და მეტი უნდა ჩამოვიდეს ჩვენ ინსტიტუტს აქ უკვე დიდი სახელი აფხაზეთში მეც მისნობს ბევრი და ეს ხო იცი ხალხი რო ჩამოდის და ასე თვილი მიღება ასეთი პროფესიონალური შეხვედრა და ის ყველაფერი კურნალობა თუ დიაგნოსტიკა იქნება თუ ოპერაცია ახლა ჩვენთან ვიწევს სამი პაციენტი აფხაზეთიდან სამივე სურთულესი ოპერაცია გაუკეთდა. სოხუმიდან მიერეკავენ და მეუბნებიან რომ აი ჩვენი აი სადა ეს არის და ძალიან გთხოვთ თუ შეიძლება და მე რო არ დამირეკონ და მაინც ჩემთვის ისინი არიან ჩემი როგორ გითხრათ ახლა უახლოესი ხალხი.
მახსოვს რომ მე ჩემი მანქანით ვეღარ ჩამოსული, ვისვენებდი პიცონდაში. ეს იყო ასეთი კორპუსი მაიაკი. იქ ჩემი ნომერი მქონდა, მე წავედ მშობლებთან ზუგდიდში მანქანით. დავარბე წესრიგი. გამაჩერა, მოსკოვის ნომრები მქონდა, ავტოინსპექტორმა გამაჩერა. ხო და საბუთებიო თქვენიო და მივაწოდე. და რომ ნახა, გვარი წაიკითხა. თქვენ იმ თოდუას რა ხართო მოსკოვში რო არის და ის ვარ მეთქი და ისე მომეფერე და ისე გამიშვა ნელათი არეთო, ნელაც ჩადითო თუ გინდა გაგაცილებთო. აი ასეთი იყო დამგილებული. დრო უნდა მას, დრო უნდა და მე უნდა ხალხი ისეთი ხალხი მე ვიტყოდე ას რუსებს აკასეს გამონათქვამი народная дипломатия. აი ეს მაგათი ჩამოსვლა, ჩვენი მაგათი მიღება, არის ძალები რომელსაც არ უნდა რომ ეს მოხდეს, დადებითად გადაწყდეს ეს პრობლემა. ზოგიერთს რაღაცა ჩვენც უნდა დავთმოთ, რაღაცა იმათმა უნდა დავთმოთ. მე მაინც ვთვლი რომ მოვადრო რომ ჩვენ ერთად ვიქნებით. აი რომ ჩავდივარ ზოგდეთში ხიტთან, ინგერუს ხიტთან მივდივარ, დავდგები 5-10 წუთი და დავჯდები მანქანას და უკან მოვდივარ. იცით როგორ მინდა ჩასვლა? ფეხით წავიდოდი. გადავიდოდი ინგერუს ხეზე და წავიდოდი ფეხით. თუ იქნება ნება რომ მე მიჩავიდე, ჩემი გამოცდილები ბევრ რაღაცა შემიძლია დავეხმარო, ბევრ რაღაცა ურჩიო, ბევრ რაღაცა ერთობლივად შემიძლია მედიცინაში კადრების მომზადება, ყველაფერს შემიძლია გავაკეთო. ძმებო და დებო, გამიცდა სასტიკად რომ ეს მოხდა. უნდა დავფიქრდეთ, ახალგაზრდობა მოდის, არის უკვე ახალი თავა წამოვიდა აფხაზეთი არ უნახია, მაგრამ მე ყოველთვის ვცდილობ რომ აუხსნა რა არის აფხაზეთი საქართველოსთვის, აფხაზეთისთვისაც საქართველო რას ნიშნავს. წარმოიდგინეთ ახლა ერთ ოჯახში რომ ყოფილიყავი, როგორი ქვეყანა ვიქნებოდი ჩვენ, უფრო ძლიერი, უფრო გამართული და სიდუჭირე რომელიც არის როგორც თქვენთან, ჩვენთან ეს არ იქნებოდა. ძალიან მეყვარს აფხაზ ხალხი, ძალიან ბევრი მეგობრები გყავს და ვიფიქროთ როგორ გადავარჩინოთ ჩვენი ხალხი მომავალ უბედურებებს და როგორ ვიცხოვროთ ერთ ოჯახში. ასე რომ სიკეთე და ბედნიერება, ვიყოთ ერთად. ჩვენ ერთი კვირით გემშვიდობებით, ხოლო სამშაბათს დილის 10 საათზე უყურეთ გადაცემა აფხაზეთს აფხაზურ ენაზე. ნახვამდის.